He speaks German. Yes. Yeah. Okay. I'm going to go through. Indeed, is held high as a result of the successful mission. Cybersecurity duties in October 2014. They are joined by the headquarters of the 2nd Squadron, 3rd Company. Thank our partners from Georgia, other command teams and guests for the outstanding contributions to the task force complex. We're stronger, more confident, prepare each other during this phase. And the responsibility of the Shank Security Zone. We are among the last American units to fight the To his entire unit and his command to be victorious. მადლობას ვუხდი თითოეულ მხეტარგანს 19 სექტემბრიდან. I'm sure he and his team. რომლებმაც ძალა Police battle team for treating the task force. მოგეხსენებათ, 51 ბატალიონი ჩამოვიდა ორი კვირის წინ ჩამოფრინდა ავღანეთში, ბაგრამის ბაზაზე კერძოდ და დღეს იყო ზუსტად ის ცერემონიალი, გადაიბარა მისია და პრინციპში დღეიდან შეუდგება სრული სპექტრის ოპერაციები, ის რაც ჩვენ უნდა შევასრულოთ იმ ოპერაციების სრულად შესრულებას. კოალიციას ძალიან გაუმართლა რომ ჰყავს ქართველი სამხედრო მოსამსახურეები, ისინი არიან ძალიან მამაცები. აქ უკვე ძალიან ცოტა საბრძოლო ძალაა დარჩენილი და ისინი შესანიშნავად ასრულებენ დაკისრებულ მოვალეობებს. 51 ბატალიონი შეუდგა მისიის შესრულებას. ბატალიონის მისია იქნება გაგრძელდება 6 თვის განმავლობაში. მისი ამოცანა არის უსაფრთხოებისა და მხარდაჭერის ოპერაციები. ბატალიონმა გაიარა სწავლება, გადამზადება ამოცანაში ჩართვამდე, მიიღო ყველა სახის აღჭურვილობა და კავშირგაბმულობის საშუალებები და სრულიად მზად არის ბატალიონი 6 თვის განმავლობაში შეასრულოს მისია.